მოგესალმებით პატივცემულო მეხუთე კლასელებო მშობლებო და მასწავლებლებო, ჩვენ განვაგრძობთ დამატებითი ამოცანების ამოხსნას. ეს არის მეხუთე კლასის სახელმძღვანელო პირველი ნაწილი. ვაჯამებთ პირველი მეოთხე პარაგრაფის განმავლობაში მიღებულ ცოდნას და ვსნით დამატებით ამოცანას. ამოცანებს ჩვენ ვართ 27 გვერდზე და უნდა ამოხსნათ 34 ამოცანა. რამდენჯერ მეტია 1 კვადრილიონი 1 მილიონზე? ეს არის არც მეტი და არც ნაკლები, ერთიანი 15 ნულით და მილიონი არის ერთიანი 6 ნულით. ესე იგი, რომ გავყოთ 1 კვადრილიონი 1 მილიონზე, ჩვენ მივიღებთ ერთიანს 9 ნულით, ანუ მილიარდს. ანუ 1 კვადრილიონი 1 მილიონზე არის მილიარდჯერ მეტი. მეორე პუნქტი 34 ამოცანის გვეკითხება, რამდენჯერ მეტია 2 კვინტილიონი 1 მილიარდზე. კვინტილიონი ეს არის რიცხვი, რომელიც შედგება ერთიანისგან და 18 ცალ ნულისგან. და რადგან ჩვენ გვაქვს 2 კვინტილიონი, ჩვენ გვაქვს 2-იანი და 18 ცალი ნული და 1 მილიარდი. 1 მილიარდი ეს არის 1-იანი და 9 ნული. 18 ნული და 9 ნული. წავშლით აქ 9 ცალ ნულს და დაგვრჩება ჩვენ 2-იანი და 9 ნული, ანუ 2 მილიარდი. 35 ამოცანა. ქარხანას გეგმით 3 თვეში 25 მილიონ, ეს იყო 34 ამოცანა. 35 ამოცანაზე გადავდივართ. ქარხანას თვეში 25 მილიონ 650.400 ნატურა უნდა გამოეშვა. პირველ ორ თვეში ქარხანამ გამოუშვა 15 მილიონი ცალი. და მესამე თვეში 10 მილიონი ცალი. ესე იგი, სულ გამოუშვა 25 მილიონი ცალი. ვერ გამოუშვა 25 მილიონ 650.400 ნატურა. ესე იგი, ვერ შეასრულა გეგმა. არა. 36 ამოცანა. რიცხვის ათობითი ჩანაწერი 9 ციფრითაა წარმოდგენილი. რამდენი ერთეულით გავზრდით ამ რიცხვს, თუ მარცხნიდან სამიანს მიუწერთ? რიცხვის ათობითი ჩანაწერი 9 ციფრითაა წარმოდგენილი. დაუშვოთ. ასი მილიონი გვაქვს, ხო? თუ მარცხნიდან მიუწერთ სამიანს, აი ესე უვნებლად მიუწეროთ სამიანს. და ამით ჩვენ გავზრდით ამ რიცხვს 3 მილიარდით, მეგობრებო. აი ესე ხდება. უვნებლად მიუწერეთ სამიანი და გავზარდეთ რიცხვი 3 მილიარდით. შემდეგი 37 ამოცანა. ორ ყუთში ჭიკარტებია განთავსებული. თავდაპირველად მეორე ყუთში ჭიკარტების რაოდენობა უდიდესი სამნიშნად რიცხვი წარმოიდგინებოდა. როცა პირველი ყუთიდან მეორეში ორი ჭიკარტი გადმოიტანეს, ყუთებში ჭიკარტების რაოდენობა გათანაბრდა. რამდენი ჭიკარტია ახლა ორივე ყუთში ერთად? რამდენი ჭიკარტი იყო პირველ ყუთში თავდაპირველად? ორ ყუთში ჭიკარტებია განთავსებული. თავდაპირველად მეორე ყუთში ჭიკარტების რაოდენობა უდიდესი სამ ნიშნა რიცხვი წარმოიდგინებოდა. ესე იგი, პირველი ყუთი და მეორე ყუთი. მეორე ყუთში ჭიკარტების რაოდენობა უდიდესი სამ ნიშნა რიცხვი წარმოიდგინებოდა. ანუ ეს იყო 999. როცა პირველი ყუთიდან მეორეში ორი ჭიკარტი გადმოიტანეს, სულ რაღაც ორი ჭიკარტი გადმოიტანეს. გათანაბრდა. ანუ ორი ცალი გადმოიტანეს, აქ გახდა 1001, აქაც არის 1001.
ესე იგი ორივეში ერთად არის 2002. ხო? და პირველ ყუთში თავდაპირველად სანამ ეს ორი ჭიკარტი აქედან არ ავიღე და აქ არ გადმოვიტანეთ, იყო 1003. ეს არის წელი ჩვენი ამოცანა. 38 ამოცანა ვნახოთ. თუ ჩაფიქრებულ რიცხვში გადავაადგილებთ 10 ათასეულებისა და ერთეულების ციფრებს, მივიღებთ უმცირესი 6 ნიშნა რიცხვის მომდევნო რიცხვს. რა რიცხვია ჩაფიქრებული? უმცირესი 6 ნიშნა რიცხვი, ეს არის რა? 100,000. ჩვენ ეს ვიცით ძალიან კარგად. და მივიღებთ ჩვენ უმცირესი 6 ნიშნა რიცხვის მომდევნო რიცხვს. ჩვენ მივიღებთ 100,001. ხო, სწორია? და ეს მოხდება მას შემდეგ, მას რაც 10,000-ეულებისა და ერთეულების რიცხვს გადავაადგილებთ. დავაბრუნოთ ეს ერთიანი აი აქ და მივიღებთ 100,000 გადაადგილებამდე. 39 ამოცანა. თუ მოცემულ რიცხვს გავზრდით 80,000 და შემდეგ შევამცირებთ 35,000, მივიღებთ 100,000. იპოვეთ მოცემული რიცხვი. დაუშვათ, ჩვენ გვქონდა მოცემული რიცხვი 39 ამოცანა x. გავზრდით 80,000 და შევამცირებთ 35,000. მივიღებთ 100,000. ესე იგი, პრაქტიკულად ჩვენ თავიდან გვქონდა რა? 80,000 მინუს 35,000 იქნება 45,000. ესე იგი, თავიდან ჩვენ გვქონდა 55,000. მე-40 ამოცანა. ამოწერილია 5 რიცხვი, რომელთაგან ყოველი მომდევნო 20,000-ით მეტია წინაზე. ამასთანავე ცნობილია მესამე რიცხვი. იპოვე დანარჩენი რიცხვები. ესე იგი, ჩვენ ვიცით მესამე რიცხვი და ვიცეკვოთ შესაბამისად. ესე იგი, ამოწერილია 5 რიცხვი, რომელთაგან ყოველი მომდევნო 20,000-ით მეტია წინაზე. ესე იგი, ჩვენ ვიცით, რომ მესამე რიცხვი არის 841,694. უნდა გავიგოთ ეს და ეს. ესე იგი, ეს არის 20,000-ით ნაკლები. ხო? 20,000-ით ნაკლებია. ესე იგი, ეს არის 831,694, ესეც 20,000-ის ნაკლები არის 831,694, ეს არის 871,694, ეს კიდე არის 891,694. ეს იყო ამოცანა ნომერი 40. 41 ამოცანა. იპოვეთ გამოსახულებათა მნიშვნელობები და დაალაგეთ ისინი ზრდის მიხედვით. Ну, модит, нахот ехла. 41 ამოცანა. ესე იგი, ჩვენ გვაქვს რა? 15 გამრავლებული 16-ზე პლუს 45,678. ეს იქნება 15 16-ზე იქნება 240 პლუს 5,678 იქნება 5,918. შემდეგი იქნება 99 პლუს 201 გამრავლებული 85-ზე, ეს იქნება 300 გამრავლებული 85-ზე, ეს იქნება 25,500.
ხო სწორია? და ბოლო არის 62,583 - 1,503 გამრავლებული ეს ყველაფერი 21-ზე, ეს იქნება 61,080 გამრავლებული 21-ზე, ეს იქნება 1,282,680. ყველაზე პატარა რიცხვი არის ეს, მერე მოდის ეს, მერე მოდის ეს. 42 ამოცანა, ციფრებით 8-0-3-4-2 ჩაწერეთ უმცირესი შესაძლო ხუთნიშნა რიცხვი, ჩვენ მსგავსი ამოცანები გვქონდა პატივცემულო მეგობრებო. ესე იგი ჩვენ გვაქვს 42 ამოცანა და გვაქვს 8-0-3-4-2 ჩაწერეთ უმცირესი შესაძლო ხუთნიშნა რიცხვი. რომ ჩავწეროთ უმცირესი შესაძლო ხუთნიშნა რიცხვი, ესე იგი ყველაზე პატარა რიცხვი უნდა იყოს მარცხნიდან პირველი. ნოლს ვერ ჩავწერთ, იმიტომ რომ თან რიგი დაიკარგება. ანუ უნდა იყოს ორიანი. მერე გამოვიყენოთ ეს 0. მერე 3, 4 და 8. შემდეგ უდიდესი შესაძლო ხუთნიშნა რიცხვი. მაშინ ყველაზე დიდი უნდა ჩავსვათ ჯერ. მერე შემდეგ ისე ყველაზე დიდი რაცა დაგვჭა და იპოვეთ სხვაობა. Ну, გამოვაკლოთ ამას ეს და მივიღებთ სხვაობას. ეს არის სხვაობა. 43 ამოცანა, დაასახელეთ ყველა ციფრი, რომელთა ჩასმით ცარიელ უჯრაში სწორი უტოლობა მიიღება. ნომერი 43. 93,673 ნაკლებია ვიდრე 7,5,2. აქ შეიძლება იყოს რა? ეს უნდა იყოს ნაკლები. სამიანი შეიძლება იყოს, ხო? 93,742. სამიანიც, ოთხიანიც, ხუთიანიც, ექვსიანიც, შვიდიანიც, რვიანიც და ცხრიანიც. ყველაფერი შეიძლება. B პუნქტი 423,871 მეტი რომ იყოს ვიდრე 13 რომ იყოს, აქ შეიძლება იყოს მხოლოდ ან 0, ან 1, ან 2. მეტყვი 43,422,918 უკვე მეტია ვიდრე ეს და აღარ სრულდება ის, რასაც გვთხოვენ ჩვენ. 44 ამოცანა, ერთი და იგივე თანრიგის რომელი ციფრები უნდა წავშალოთ მოცემულ რიცხვებში, რომ პირველი რიცხვი ნაკლები იყოს მეორეზე. Ну, აი, ერთი და იგივე თანრიგის, რა უნდა წავშალოთ? Ну, ჩვენ გვაქვს 44 ამოცანა. ჩვენ გვაქვს 867,422,907 და მე მგონი 493,760,897. წავშალოთ აქ რვიანი და აქ ოთხიანი და მაშინ ჩვენ მივიღებთ 67,422,901, რომელიც არის ნაკლები ვიდრე 93,760,897. ესე იგი ჩვენ გვქონდა 867,422,907 და 493,760,897. აქ ჩვენ წავშალეთ რვიანი, აქაც წავშალეთ რვიანი, ანუ მილიონების ასეულები წავუშალეთ, მივიღეთ 67,422,901, რომელიც არის ნაკლები ვიდრე 93,760,297. აი ეს იყო 44 ამოცანა და ამით ჩვენ დავასრულეთ ეს ვიდეო, რომელიც იყო ამოცანების ამოხსნა, ამოსახსნელი 37 გვერდზე. ეს იყო დამატებითი ამოცანები. ჩვენ
შევხვდებით შემდეგ ვიდეოში და ამოხსნით უკვე 38-დან 38 გვერდიდან 45 ამოცანიდან 56 ამოცანამდე. დიდ მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.